განაგრძობთ გამოშვებას გაურკვეველ ვითარებაში დაღუპული ირაკლი კვარაცხელიას საქმე წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრი ევროპის საბჭოს მიმართავს და იმ საოკუპაციო ბაზის შემოწმებას ითხოვს, სადაც გარდაცვალების წინ რუსებს კვარაცხელია ჰყავდათ დატყვევებული. მოთხოვნის ადრესატია საქართველოს მთავრობაც, ორგანიზაციის წარმომადგენლები რუსული ბაზის პასუხისმგებელ პირთა დასჯას და 42 ტატნაშვილის სიაში მათ შეყვანასაც მოითხოვენ, რასაც ოპოზიციაც უერთდება. Რაპირობებში იმყოფებოდა ოკუპირებულ აფხაზეთში ირაკლი კვარაცხელია. Ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრმა ევროპის საბჭოს დახმარების თხოვნით მიმართა. ემპათიის იურისტები ითხოვენ, რომ წამების პრევენციის კომიტეტმა ნაბაკევის სამხედრო ბაზაზე საერთაშორისო დამკვირვებლები გაგზავნოს და ვითარება ადგილზე შეისწავლოს. მათი ვარაუდით, ოკუპირებულ ტერიტორიაზე, ნაბაკევის ბაზაზე, არაადამიანური პირობებია და დაკავებულებს სასტიკად ეპყრობიან. Ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ აღნიშნული დაწესებულება, ანუ ეს იზოლატორი არ შეესაბამება პატიმრობის არცერთ მინიმალურ სტანდარტს და იქ არის ძალიან ცუდი პირობები, კერძოდ არ არის შუქი, არის უჰაერობა, ეს აღნიშნული იზოლატორი მდებარეობს პირველი სართულის ქვევით და ეს პირდაპირ მეტყველებს იმ არაადამიანურ მოპყრობაზე და წამებაზე. Ცენტრი ემპათია საქართველოს მთავრობასაც მიმართავს და საოკუპაციო სამხედრო ბაზის პასუხისმგებელ პირთა ვინაობის სწრაფად დადგენას და დროულად პასუხისგებაში მიცემას მოითხოვს. მიაჩნიათ, რომ დამნაშავეთა იდენტიფიცირების შემდეგ ისინი 42 ტატუნაშვილის სიაში უნდა მოხვდნენ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში კი განმარტავენ, რომ სწორედ დამნაშავე პირების იდენტიფიცირებაზე მუშაობს ამჟამად გამოძიება. Დადგენილ იქნას, თუ ვინ არის ხელმძღვანელი ნაბაკევის საოკუპაციო საჯარისო ფორმირების, რათა დადგეს მისი სამართლებრივი პასუხისგებლობის საკითხი. გააფართოვონ ჟენევის ფორმატში და წინაპლანზე წამოწიონ ტყვეობის, უკანონო ტყვეობის ფაქტებთან დაკავშირებული საკითხები. ჩვენი ინტერესი ამ შემთხვევაშიც არის მაქსიმალურად ამომწურავი პასუხი გაეცეს ყველა შეკითხვას და შესაბამისად კომენტარების გაკეთება ალბათ უპრიანია მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდება გამოძიების გარკვეული პირველადი შედეგები და ასევე საექსპერტო დასკვნის დეტალები. 42 ტატუნაშვილის სიის გაზრდას მოითხოვენ ოპოზიციონერი დეპუტატებიც. მათი შეფასებით სია არის მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ რუსული აგრესიის წინააღმდეგ აქტიურად უნდა გამოიყენოს. მართველი გუნდი კი კვარაცხელიას საკითხთან დაკავშირებით გამოძიების დასრულებას ელოდება. კანონმდებელთა განცხადებით სიტუაციას ართულებს ის, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში საქართველოს ხელისუფლების იურისდიქცია არ ვრცელდება. Ფორსირებულად იმაზე საუბარია, რომ არ ხდება გამოძიება იქ, სადაც ტერიტორიული კონტროლი ხელისუფლების ვერ ხორციელდება სამწუხაროდ. ცოტა არ მინდა სპეკულაციაში გადაიჭრენ, იმიტომ რომ ძალიან რთული და სენსიტიური საკითხი საკითხია. ის ადამიანები, რომლებმაც გამოიწვიეს ამ პირის სიკვდილი, იქ არ აქვს მნიშვნელობა რა ვითარებაში მოხდა. ეს ადამიანი იქნა დაკავებული უკანონოდ, აღმოჩნდა მერე რუსულ სამხედრო ბაზაზე. ეს ადამიანები აუცილებლად უნდა იყოს ამ სიაში შეყვანილი. უნდა გაფართოვდეს და მასში უნდა იყოს შეყვანილი ასევე სხვადასხვა პირები, რომლებიც შეიძლება უშუალოდ არ მონაწილეობდნენ ამ პროცესში, მაგრამ ხელმძღვანელობდნენ. პოლიტიკური თანამდებობის პირები, პროკურორები, პოლიციის უფროსები. დამნაშავეთა დროულად გამოვლენის და მათი უმკაცრესად დასჯის აუცილებლობაზე საუბრობენ გაურკვეველ ვითარებაში გარდაცვლილი კვარაცხელიას ნათესავებიც. ისინი დე-ფაქტო აფხაზეთის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას, რომ თითქოს მან თავი მოიკლა, კატეგორიულად არეთანხმებიან. ოჯახის წევრები არგუმენტად გარდაცვლილის ხედარზე აღმოჩენილ წამების კვალს იშველიებენ. ეს თავს არ ჩამოიშტოდა მაგი, ეს არავის არ ჯერა. ისეთი ის ნახეთ, ჩვენ როცა ჩავაცვით, ისეთი ნაწაები იყო მაგი. სიკ ჩანდა ყველაფერი. ირაკლი კვარაცხელიას ცხედარზე ჩატარებული ექსპერტიზის პირველადი პასუხი ორ კვირაში გახდება ცნობილი. ამის შემდეგ ცენტრი ემპათიას საერთაშორისო სპეციალისტების მონაწილეობით კომპლექსურ ექსპერტიზას ჩაატარებს. ცენტრმა უკვე მიმართა საოკუპაციო რეჟიმს საქმის მასალებისა და ექსპერტიზის პასუხის გადმოცემის მოთხოვნით. თუ დე-ფაქტო აფხაზეთი თანამშრომლობაზე უარს იტყვის, ემპათიას სტრასბურგის სასამართლოში იჩივნებს.